მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ტაროს საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრებთ, განვიხილავთ მთელი კვირის ამბებს, მთელი კვირის მოვლენებს. თუ რა იქნება წყალქვეშა დინებები, წყალქვეშა დინებებს განგიმარტავთ, ვისაც გაინტერესებს, რას გულისხმობ ამაში. მაგალითად, რასთან უნდა იყოს ფრთხილად, რა მოვლენებთან, რა მოვლენა და რა სიტუაცია უნდა გაიაროთ ფრთხილად. ხომ გესმით და ყურადღებით. რამე რომ არ გაგეპაროთ, რაც უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ამ ერთ კვირას კარტი, როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. ერთი კვირა და თქვენთან მიმართებაში როგორ ხედავს ამ ერთ კვირას, როგორი იქნება? მშვიდობიანი, პრობლემებიანი თუ როგორი? აბა ნახოთ, ემოციური თუ ასე შემდეგ. ამოვიდა შვიდიანი სხმლები. იქნება ემოციებიც, იქნება ღელვაც და ამ ღელვასთან დაკავშირებით იქნება რა? ნახოთ. ცხრიანის თასები, ეს არის მატერიალური მდგომარეობა ადამიანის. სავარაუდოდ თქვენი ფიქრები იქნება დაკავშირებული მატერიალურ მდგომარეობასთან, ფინანსებთან, კარიერასთან, სამსახურთან დაკავშირებით. ვინც ელოდება მაგალითად დაწინაურებას, ვინც ელოდება მაგალითად ბანკიდან სესხის დამტკიცებას, ან რაღაცაი ფინანსებთან დაკავშირებით რაღაც ოპერაციას, ხო? ნახოთ აბა, როგორ განვითარდება ეს მოვლენები მთელი კვირის განმავლობაში. ლაპარაკი იქნება ფინანსებზე, ნახეთ. ლაპარაკი, საერთოდ ორი ერთნაირი არგანი, ორი ერთნაირი, ეს ნიშნავს ლაპარაკს. ლაპარაკი იქნება მონეტებთან დაკავშირებით, მონეტები ანუ ფულთან დაკავშირებით და ეს კი მატერიალური კეთილდღეობაა. საუბარი იქნება სავარაუდოდ მთელი კვირის განმავლობაში აი ამ საკითხთან დაკავშირებით. და ზოგადად ვნახოთ აბა, ამ საკითხთან დაკავშირებით როგორ ხედავთ თქვენ ამ მთელი კვირის განმავლობაში სამყაროს თანადგომას, როგორ ხედავთ თქვენს მიმართ. სამყაროს თანადგომა, რაღაც მშვიდობიანი გზა ჩანს, საქმიანი გზა, ეს ალბათ თქვენ ხართ. ან თქვენ გეკნებათ გზა აი ამ ქალბატონთან ერთად, შავგვრემანი ქალბატონი, შეიძლება ქერად კონდეს შეღებილი თმა, მაგრამ ისე შავგვრემანია, შავთმიანია უბრალოდ. აბა ეს გზა რას მოიტანს თქვენთვის ამ მთელი კვირის განმავლობაში, როგორ იქნებით კმაყოფილი? ეს იქნება რაღაც ისეთი кошмаრიდან გამოსვლა და წარსულში დარჩება ეს თქვენი ნერვიულობა ფინანსებთან დაკავშირებით. აი ნახეთ, მთელი ნერვიულობა იქნება წარსულში დარჩება. შვიდიანის თასები ამოდის. თქვენი ილუზიები, თქვენი ოცნება ჩანს აქ ფინანსებთან დაკავშირებით, ანუ მე ვსაუბრობ მთელი კვირის განმავლობაში სიტუაცია, თქვენი სიტუაცია. ელოდებით რაღაც ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას, არის რაღაცა თქვენი მცდელობა, აქტივობები. რა კეთილდღეობის ნიშნები იქნება შესამჩნევი აი ამ კვირას, ამ შვიდი დღის განმავლობაში? ნახოთ, ფინანსური მიმართულებით რა მინიშნებები იქნება თქვენთვის სამყაროდან, რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება? მინიშნებები. აქ რაღაც ამოვიდა ისეთი პირადი ურთიერთობის კარტიც.
პირადი ურთიერთობა შავგვრემან, შავთმიან მამაკაცთან, ეს პიროვნება არ არის ისეთი სერიოზული შემდგარი პიროვნება არ ჩანს, უფრო მოფლირტავი ადამიანია, შეიძლება ასაკში იყოს კაცი, მაგრამ არასერიოზულებდეს ამ ურთიერთობას და იყოს რაღაც ფლირტის მოყვარული უფრო. ხო, აი ესეთი პიროვნება ეს. აქ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა, აი ამის პარალელურად, აი ამ თქვენი ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესების პარალელურად. საქმიანი. აჰა, საქმიანი, საქმიანი შეხვედრა ჩანს, ნახეთ. საქმიანი შეხვედრა ჩანს, ძალიან კარგი. დაიცრა უკვე რაღაც ფინანსური კეთილდღეობა და ვნახოთ ახლა ეს გამოვიტანოთ ცალკე. და განვავრცოთ ახლა ფინანსურ საკითხებზე, მთელი კვირის განმავლობაში. შემდეგ გადავალ პირად საკითხებზე. მთელი კვირის პროგნოზზე ვსაუბრობ, ჯერ ვსაუბრობ ფინანსებზე. ესე იგი, როგორ უframagaria, უframagaria. ნახეთ. დაიძურება როგორც იქნა ეს გაყინული სიტუაცია, ეს უძრაობის თქვენ ცხოვრებაში უძრაობის პერიოდი, რაც უკავშირდებოდა ფინანსებს, კარიერას, სამსახურს, ბიზნესს და დაიძურება ფინანსები, საქმიანობა და მონეტები. ეგრევე ერთმანეთის გვერდით ამოდის. საუბარია აი ამაზე, ამ კეთილდღეობაზე. დაბალ არკანებში ესენია ყველაზე მაღლები, ათიანებია. ათიანი. ათიანი ნიშნავს კიდევ რაღაც ახალი ცვლილებების პერიოდი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. ეს ახალი ციკლი, ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში უკავშირდება ფინანსებს, კარიერას, ახალ სამსახურს, დაწინაურებას, რაღაცა საქმის წამოწყებას. აბა ვნახოთ. აქვე მოკლედ შევეკითხოთ, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. მოკლედ შევეკითხოთ. ახალი წამოწყება, ხო? ვამბობთ, რომ ახალი წამოწყება, ახალი ეტაპია. ვნახოთ ამ ახალ ეტაპს ფინანსური თვალსაზრისით, როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში კარტი. ეს არის ჩვეულებრივი კარტი და ტაროს იმიტომ არ ვამბობ. ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც. ასე რომ ორი ინფორმაცია აი ამ დასტაში, ერთი ტაროსი და მეორე თავის საკუთარი. ხო, ანუ ესე იგი, ახალი პერიოდი, როგორ ხედავს ახალ პერიოდს თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი, ახალი პერიოდი. საუბარია. საუბარი მიდის, ესე იგი, ნახეთ რა ხდება. ამის პარალელურად მიდის რაღაცა თქვენს პირად საკითხებზე და საუბარი. იცით, ერთმანეთს ძალიან უშლიან ხელს მინდა გითხრათ. თქვენი პირადი საკითხები მოდით რა გამიჯნეთ. გამიჯნეთ, მკვეთრად გამიჯნეთ თქვენი ფინანსური მდგომარეობიდან, თქვენი ფინანსური საკითხები, იმიტომ რომ ერთმანეთს უშლიან ხელს ძალიან თანაც. ან შეწყვეტეთ ნერვიულობა ამ პირად საკითხებზე. ან ფინანსებს შეეშვით მაშინ, იმიტომ რომ ეს პირადი საკითხები უშლის ხელს ფინანსებს. ფინანსებში იწყება ახალი პერიოდი. და ამ დროს თქვენ ახვედრებთ რაღაც თქვენს პირად საკითხებს, რომელზედაც გაქვთ ნერვიულობა. და მთელი ენერგია, მთელი არა, მაგრამ ფიქრები და სადაც ფიქრები მიდის, იქ ენერგიაც მიდის, ხო? ეს არ დაგავიწყდეთ, ეს არის აქსიომა. რაზედაც ფიქრობთ, მისკენ მიდის ენერგია. ანუ თქვენ თუ პიროვნებაზე ფიქრობთ, ეს ენერგია რომ მოახმაროთ თქვენს ფინანსებს, ნუ რა თქმა უნდა ახლა თქვენთვის პრიორიტეტული უნდა იყოს ეს ფინანსური საკითხები. თუ პრიორიტეტული იქნება პირადი საკითხები, მაშინ პირად მიხედავთ რა თქმა უნდა და პირადი საკითხები აყვავდება თქვენს ცხოვრებაში. მაგრამ სამაგეროდ ფინანსური საკითხები უკან დაიხევს, ეს რო იცოდეთ. იმიტომ რომ ენერგიები განაწილდება გესმით, ცოტა იმას, ცოტა იმას. ხო და ცოტა არც იმას ეყოფა და არც ამას ეყოფა. ან ერთისკენ უნდა მიმართოთ ენერგია, ან მეორისკენ უნდა მიმართოთ ენერგია. მიხვდით ხომ ამ მექანიზმს? შემდეგ ნახოთ თქვენი პირადი საკითხები. ხო, გადავიდეთ ახლა პირად საკითხებზე. პირად საკითხებთან დაკავშირებით გამომადგება და უნდა გამოვიყენო სხვა დასტა. წითელი და შავი ბრილიანტები. ვინც იცის ეს დასტა, ალბათ ახლა გაეხარდებოდა ამის ხსენება, ამ დასტის ხსენება. ნახეთ როგორია. აი.
თან ტექსტები წერი აქ, რომელი არგანი რას ნიშნავს. ძალიან კარგი დასტაა სხვათა შორის. Пират საკითხებთან დაკავშირებით. Მთელი კვირის პროგნოზი. Როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას? Როგორც აი ამ დასტაში გამოჩნდა, თქვენი პირადი ურთიერთობა არის ძალიან გარეული ფინანსურ საკითხებთან, რაღაც აი ისეთი შერეული რა და ერთმანეთს ძალიან უშლიან ხელს. Მოდით ახლა ცალკე განვიხილოთ თქვენი პირადი საკითხები. Როგორ ხედავს მთელი კვირის განმავლობაში თქვენს პირად საკითხებს? Ნახოთ, როგორ ხედავს ჯერ თქვენ ეხლანდელ მდგომარეობას, რას განიცდით, რა განცდებში ხართ, რა ხდება. Აქ ჩანს გზა, შეხვედრა, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, ნახოთ აბა ეს შეხვედრა, ოხოხოხო, თქვენ გულანთებული, შეყვარებული, აი ეს უკვე ეხება მამაკაცს. ეს უკვე აი საუბარი უკვე ეხება მამაკაცს, ვინც ახლა მისმენს მე. გულანთებული და შეყვარებული მამაკაცი. ჩანს გზაზე. ის დგავს ნაბიჯებს, მკვეთრ ნაბიჯებს და ვნახოთ ახლა საით მიდის, ხო? ნახოთ. ოპა. გამოჩნდა მისი ნაბიჯებიც. ეს ადამიანი, ეს შეყვარებული მამაკაცი, ხო? რომანტიული მამაკაცი. მოწესრიგებული ფორმაში. მიდის შეყვარებულთან, შესახვედრად. მაგრამ აქ ჩანს არა მარტო ეს ერთი შეყვარებული, არამედ თვითონ აი ეს ოჯახი, ახლობლები, ნახეთ, მინდათ შეხედოთ. ხედავთ ხო? ახლობლები. რაღაც ეს იქნება უფრო ოჯახური ვახშამი. სადაც მოიაზრებით თქვენს. ნახოთ ახლა როგორ რაშთაბეჭდილებას დატოვებთ. რაშთაბეჭდილებით დარჩებიან ისინი თქვენზე. ნახოთ აბა. შვიდიანის თასები ამოვიდა. შვიდიანის თასები, ნახეთ, ეს არის მშვიდობიანი, ძალიან რომანტიული, ძალიან კარგი და ძალიან ლამაზი შეხვედრა. რაც შეეხება ეს შეხვედრა, კი ბატონო, ცალკე. ცალკე თქვენ ხვდებით აი ამ ქალბატონს, ცალკე. მაგრამ აი ოჯახთან შეხვედრის დროს მე მგონი შეამჩნევდით, რომ ეს გავატარე და გავჩუმდი. ოჯახში, აი ოჯახის თავყრილობაში, სადაც მოიაზრებით თქვენს, რაღაცა არ გესიამოვნებათ, რაღაცა გულს გადგენთ. ხო და მაგრამ ეს არ უნდა იყოს, მე მგონი მნიშვნელოვანი, აბა ნახოთ. რაზე გავლენას მოახდენს ამ გულის სკენას თქვენზე? იმიტომ რომ ამ გული ეს იმიტომ ამ უფრო პატარა გულის სკენა იქნება, იმიტომ რომ ამის მერე ხვდებით თქვენ. აი ამის მერე გაქვთ შეხვედრა თქვენ, ასეთი რომანტიული შეხვედრა. ხო და ვნახოთ აბა ერთი. აი ეს პატარა გულის სკენა რასთან არის დაკავშირებული? რასთან არის დაკავშირებული? ეს არის ესეც უკავშირდება სიყვარულს, ურთიერთობას და იგრძნობთ აი ამ ოჯახურ შეკრების დროს იგრძნობთ თქვენ სიცივეს, თქვენი ჩაფიქრებული ქალბატონის მხრიდან. თქვენ შეგიძლიათ აი ამ ინფორმაციის მერე უკვე აღარ მიიღოთ ესეთი სტრესი და არ მიაქციოთ მაინცდამაინც ყურადღება. შეიძლება არ არის გამორიცხული, რომ აი ეს ქალბატონი, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, უბრალოდ ოჯახის წევრების დასანახად არ გამოამჟღავნებს თავის გრძნობებს თქვენს მიმართ. აი ესეთი ვარიანტიც არის. ეს ურთიერთობა არ იქნება მაინცდამაინც რბილი. არ იქნება მაინცდამაინც ჰარმონიული, ისეთი თქვენ როგორც გინდათ. რომელიღაცას საკმაოდ მძიმე ხასიათი გაქვთ. და თავისებური. მე მგონი სავარაუდოდ უფრო ქალბატონს ნახეთ თქვენი გრძნობები მისკენ და ის კი საითიყურება, ხო? ნახეთ. ის იყურება განზე. ხედავთ, ცოტა ბნელა, მაგრამ. მაგრამ ყოველივე ამის შემდეგ, ხო, ყოველივე ამის შემდეგ ჩანს სიახლოვე, უფრო მეტი გრძნობები, აი ამ ოჯახური თავშეყრილობის ცალკე მიღმა ჩანს თქვენი შეხვედრა. რომანტიული შეხვედრა, ძალიან ძალიან რომანტიული. ეს არის სიახლოვე. სხვათა შორის აქვე წერია, რომ ეს იქნება მოულოდნელი თქვენთვის.
რომ არ ელოდებით მისგან ასეთ სიახლოვეს და სითბოს. ნახოთ აბა როგორ გაგრძელება იქნება, ხო, საინტერესოა. ესე იგი რაღაცნაირად გამიტაცა. მთელი კვირის პროგნოზებს საუბრობდა. ძალიან გამიტაცა რაღაცნაირად. მანიპულაცია. ჯოკერი ამოვიდა. მანიპულაცია ამოვიდა, ნახეთ. თქვენს მანიპულაციას ახდენს ეს სიტუაცია, ეს გრძნობა, რომელიც გაგაჩნია. თვითონ ეს ქალბატონი კი არა. საერთოდ აი ეს გრძნობა მის მიმართ ახდენს თქვენს მანიპულაციას. მანიპულაცია ნიშნავს რას? რომ ესე იგი თქვენს თავს აღარ ეკუთვნით და რომ გინდათ რომ უკვე ფიქრობთ მასზე, მის ირგვლივ ტრიალებთ, მის ორბიტაზე ტრიალებთ, გინდათ რომ მისი ყურადღება მიიპყროთ, ასიამოვნოთ, გაახაროთ და ასე შემდეგ. ხო? ხო. პრინციპში манипуляცია ახდენს, აბა რა? ქალბატონი ქვეცნობიერად ახდენს თქვენზე манипуლირებას. თუმცა ეს სულაც არ უფიქრია მას, მაგრამ ესეა. ვნახოთ აბა ამ манипуляციას რა გაგრძელება ექნება. რა გაგრძელება ექნება? აქ ჩანხართ ნახეთ თქვენ ფინანსურად საკმაოდ გაძლიერებული. მე არ ვიცი ახლა ეს ფინანსური თქვენი სიძლიერე თუ იმოქმედებს ამ ურთიერთობაზე. აბა შევეკითხოთ. რამდენად იმოქმედებს აი ეს ფინანსური თქვენი სიძლიერე ამ ქალბატონის მიმართ დაინტერესებისთვის უბრალოდ ვამბობ, დაინტერესებისთვის. კი ბატონო, სამწუხაროდ იმოქმედებს. მაგრამ იცით რა არის? არ არის გამორიცხული გრძნობაც. გრძნობაც იქნება და დაინტერესებაც იქნება თქვენით. ფინანსური დაინტერესება. მე მინდა გაჩვენოთ ახლა ეს არკანები, ვინც მისმენდით. ვისაც გაინტერესებდათ აი ეს სიტუაცია, ესე იგი, მთელი კვირის პროგნოზე ვისაუბრეთ კარიერაზე და პირად საკითხებზე. პირად მინდა გითხრათ, რომ პირადი საკითხები და კარიერა ერთმანეთს უშლიდა ხელს. ცალკე განვიხილე პირადი საკითხები. პირადი საკითხების მიმართ, ესე იგი, თქვენ თუ გამოიჩენთ უფრო მეტ ენერგიას, მეტ ყურადღებას, მაშინ მიიღებთ ასეთ შედეგს. ძალიან მაგარია ეს ერთგვარი პროგრამა თქვენთვის უკვე შედგა პროგრამა ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. ეხლა მოდით მოკლედ შევეკითხები ფინანსურ მდგომარეობას და ასე დავასრულოთ. ესე იგი, მთელი კვირის პირად საკითხებთან დაკავშირებით უფრო მთელი კვირის კი არა და მგონი მომავალიც წამაკითხა და რომ ნაცნერად გამიტაცა. ხო და ნახოთ ახლა ფინანსები წავიკითხოთ. ფინანსები, მთელი კვირის ფინანსები ნახოთ. პირად საკითხებში ვნახეთ თქვენი მდგომარეობა, თქვენი სიტუაცია. ფინანსებთან დაკავშირებით ჩანს გზა, მონეტებზე საუბარი. მონეტებზე საუბარი და რაღაც ხუთიანის კვერთხები ამოდის, ცოტა რაღაცა კონფლიქტური, პატარა კონფლიქტური სიტუაცია ჩანს, არ ვიცი, ვიღაც მამაკაცებთან, მამაკაცთან, თუ შეიძლება რაღაცა ჯგუფთან. ეს ისეთი საუბარი იქნება, სადაც ყველა რაღაცა თავისას ამტკიცებს. ხოდა აქ საჭიროა უფრო დიალოგის გზით რომ გადაწყდეს აი ეს და დაშუშმინდეთ. დაწყნარდეთ, დამშვიდდეთ. ფინანსები როგორ ხედავს? ფინანსები. ფინანსურ მდგომარეობაზე ძალიან მოქმედებს თქვენი რომანტიკული გრძნობები. ეს გაითვალისწინეთ. მე რაც დასაწყისში გითხარით, ერთმანეთს უშლის ხელს. თუ თქვენ რომანტიკულ ურთიერთობებზე გადაერთვებით და ენერგიას მიმართავთ მისკენ, რამდენადაც ყურადღებას მიყვება ენერგიაც თან იმ მიმართულებით, მაშინ შეიძლება შეჩერდეს თქვენი ფინანსური შემოდინება, ფინანსური ნაკადი და შეიძლება დაზარალდეს თქვენი ფინანსური მხარე. აქ ჩანს სწორედ ეს. მაგრამ სამაგერო არ დაგავიწყდეთ პირად ურთიერთობაში, როგორი კაი წარმატება გაქვთ. Ну, ეხლა შეიძლება თქვენთვის ეს იყოს მნიშვნელოვანი პირადული. და ზოგადად, მოდით ეხლა შევეკითხოთ ზოგადად და დავამთავროთ, ხო? ზოგადად შევეკითხოთ მთელ კვირას როგორ ხედავს
როგორ ხედავთ თქვენ დაღო თელ კვირა თელი კვირის განმავლობაში აი როგორც პიროვნება ძლიერი პიროვნება ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ დაღო თელი კვირის განმავლობაში თელი კვირის განმავლობაში ხედავთ ერთი ადამიანის მიმართ აი ამ ყურა ორბიტაზე სუტრიალებთ იმ ადამიანის ორბიტაზე და ჩვენ ვიცით უკვე ვინ არის ეს ადამიანი, ხო? მეც ვიცი და თქვენც ვიცით უკვე. და აქვე შევეკითხოთ, რას მოგიტანთ აი ეს მის ორბიტაზე ტრიალი? თქვენ რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ? მოგიტანთ აი ასეთ რთულ გრძნობებს, რთულ ურთიერთობას. ეს არ იქნება მარტივი ურთიერთობა. მარტივი ურთიერთობა რამდენადაც როგორც ჩანს თქვენ ორივე არ ხართ მარტივები. ხართ ორივე ინტელექტუალური, ხართ ორივე რთული პიროვნება, ალბათ ორივეს რაღაც ისეთი ცხოვრება გაქვთ გამოვლილი, პირადი საკითხები და ორივეს გაქვთ რაღაცა გარკვეული გამოცდილება, ცხოვრებისეული გამოცდილება, რამაც იმოქმედა თქვენს ხასიათებზე. ეს არ არის ჰარმონიული ურთიერთობა. ეს არ გავს ჰარმონიულ ურთიერთობას. ეს არის როგორი ურთიერთობა, იცით, ტკბილმწარე. ხან რომ იმედი რო გაქვთო ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ, ხან კიდე საერთოდ იმედი მიდის და კარგავთ იმედს, ყველაფრის იმედს. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. მოდით აქ გავჩერდეთ, ხო? აქ გავჩერდეთ და თქვენ შეხედეთ, როგორ გაგრძელდება სიტუაცია. ესე იგი, ამოდის манипуляция და ამ ჩაფიქრებული პიროვნების, თქვენი საყვარელი პიროვნების ორბიტაზე თქვენი მოძრაობა. თქვენი მყოფებით манипуლირების ზეგავლენის ქვეშ. აი ესეც გაითვალისწინეთ. კარგით, აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია მთელი კვირის პროგნოზი. გამოხატეთ მადლიერება ტაროს ქვემოთ. დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო. ეს მოწონება მადლი ერება ღვთისა და ტაროს და სამყაროს მიმართ. თუნდაც ჩემს მიმართ მე არ გთხოვთ თქვენ. უბრალოდ დიდი მადლობა თითოეული თქვენი ლაიქისთვის, იმიტომ რომ ეს მართლაც ჩემთვის მოტივაცია, რომ განვაგრძო აი ეს საჯარო გაშლები თქვენთვის, გასიამოვნოთ, გაგახაროთ. არ არის ეს პერსონალური გაშლა და გარანტიას რა თქმა უნდა ვერ გაძლევთ და თქვენც უნდა იცოდეთ, რომ ძალიან ბევრზე ეს არ რეზონირდება. მაგრამ ბევრს ენიშნება რაღაცა. ხო, უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება, რა თქმა უნდა, შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა თქვენც ჩართული ხართ. გესმით, თქვენც ჩართული ხართ, მეც ჩართული ვარ, ვეკითხებით ტაროს, მეც ჩავეკითხები და აი ინფორმაციულად, ენერგოინფორმაციული ველი ამუშავდება. ჩვენ ხო საერთოდ ყველანი ერთი ენერგოინფორმაციული ველის შემოადგენლობაში ვართ. ყველა აბსოლუტურად, იმიტომ გვესვის ჩვენი აი ვისაც აქვს მაგათად გამძაფრებული ეს ტელეპათიური გრძნობები, ან და მაგათად შეყვარებულები გრძნობენ მაგათად ერთმანეთის ფიქრებს, გრძნობებს. არ ქონიათ ესეთი შემთხვევა, რომ აგიღიათ მობილური, გინდათ რომ დარეკოთ და ამ დროს ისრეკავს. და ეუნებით მერე თქვენ, რომ აი ახლა უნდა დამერეკა და შენ დამასარი. გესმით? აი ეს არის ზუსტად. ჩვენ ერთმანეთის ფიქრებს ვიგებთ. რისაშუალებით ენერგოინფორმაციული ველის საშუალებით. ეს ძალიან კარგია, მე მომწონს. კარგით, ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ კიდევ. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, იქ არის მოცემული აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი, ესე იგი Skype, Messenger, WhatsApp, Viber. რომელი გამომრჩა კიდე? ხო, აი ეს Skype, Messenger, WhatsApp და Viber. Ну, ძირითადად აი ეს 4 აპლიკაცია აქვს ყველას. რომელიც გინდათ ამოირჩიეთ, იქ მომწერეთ და იქიდანვე მოხდება ვიდეოს არის საშუალებით დარეკვა და ვიდეო თვალის საშუალებით. აი ესე ჩვენ დავინახავთ ერთმანეთს და პირისპირ ვუყურებთ ერთმანეთს, ვისმენთ ერთმანეთის ნათქვამს. და თქვენ ამავე დროს ხედავთ არკანებს, რომელი არკანი ამოვა და მე თვითონ გაჩვენებთ ამ არკანებს. ხო, აი ასე ხდება.
და თქვენ სავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. რაზედაც არღებს ნერვიულობა, იმაზე აღარ ინერვიულებთ და საიდანაც ჯობს გასვლა, იქიდანაც გახვალთ. ვინც არის საჭირო, რომ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, იმას გაუშვებთ, ვინც არის საჭირო, რომ შემოუშვათ, იმას შემოუშვებთ. გესმით? Ну, რაღაც აი ესეთი გაფრთხილებებს მიიღებთ თქვენ ტაროდან. თუმცა ამ გაფრთხილებებზე ყველაფერზე თქვენ გაქვთ უკვე ცნობიერად პასუხები. უბრალოდ ცოტა გაზარმაცებულები ვართ და ამ ქვეცნობიერს არ ვუსმენთ ჩვენ, თორე ტარო აღარ დაგჭირდებოდათ. და ტარო ჩვენ ასე გვეხმარება რაღაც აი ქვეცნობიერის პასუხების გაცოცხლებაში, თორე ისე პასუხები ჩვენშივია უკვე ყველაფერზე. კარგით, შემოკარგებო. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და დავთქვათ დრო, საათი და გამშალოთ ტარო თქვენთვის პერსონალურად. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და მშვიდობიანი, წარმატებული და ბედნიერი კვირა ყოფილიყოს. კვირა 7 დღე. მომდენო 7 დღე ყოფილიყოს ბედნიერი თქვენს ცხოვრებაში. მომავალ შეხვედრამდე.